Ჩეხბატრის ხომნიშნალოვან ამბებს გურამ ჩახვაძე, ანდრია ურუშაძეს და დავით უსუპაშვილს ტელედებატებში იწვევს. ეროვნულ დემოკრატიული პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ამის შესახებ პრესკონფერენცია გამართა. მისი თქმით, საჯარო დებატები არის კარგი საშუალება, რათა პარტიებმა ამორჩეულს დაუმტკიცონ საკუთარი ხედვების სისწორე. საჯარო დებატები თითოეულ ჩვენს მოქალაქეს საშუალებას აძლევს განსაზღვროს, რომელია მისთვის მისაღები, განაცხადა ჩახვაძემ. ასევე ეროვნულ დემოკრატიული პარტიის წარმომადგენელმა დაასახელა ის თემები, რაზეც დებატები უნდა გაიმართოს. ეს საკითხებია ეკონომიკა, ჯანდაცვა, პენსიები და განათლება. Imistuis rom, ჩვენი მაყურებლის, ჩვენი საზოგადოებისთვის უფრო ნათელი იყოს, თუ რას თავაზობს ესა თუ ის კონკურენტი და პარტია თავის ამორჩეველს, ამის ყველაზე კარგი საშუალება არის ტელედებატები. გასაგები მიზეზების გამო ჩვენ გვყავს ორი ესეთი მოქმედი გმირი, ამ შემთხვევაში ეს არის ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება, და მე მაქვს სურვილი რომ შევხვდე მათ წარმომადგენლებს და ტელემაყურებლების თვალწინ გავმართოთ საჯარო დებატები.